სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. ქმრების ბაგა-ბაღი. ბაღში ვარ, კი, ბაღში. არა, ბაგაში აღარ ვარ. არა, ეხლა ახალი ბაღი გავხსენი. მოკლედ უსაქმური ქმრები მოყავთ ცოლებს, გვიტოვებენ და მიდიან 6 საათამდე ვართ. კი. ვაიმე ნანა რა არის ისი ჩემო კარგო, დომინოს ჭახულს ეზოში და რაღაც მაიმუნობების გაკეთებას ჯობია რომ ბაღში იყოს. იცის მაინც ცოლმა სად არის თავის ქმარი, ხო? 6 საათამდე ბაღში როა. კარგი, ჩემო საყვარელო, მიდი დაგირეკავ მერე. მოყავთ ეხლა ქმრები. კარგი, აი, მოვიდნენ. მობრძანდით. მაგული მას გამარჯობა, როგორ ბრძანდებით? გიორგიც მოვიყვანე. ოხ, მობრძანდა ბატონი გიორგი, როგორ ბრძანდებით? აა, ძველებურად, ვერ აშუქებ. რა ვიცი, მადლობ, დღეს წვნიანი გვაქვს, მე მგონი რომ მოგეწონება. რას ვქი, წვნიანი გიყვარს ხო იცით როგორია? გენაცვალე. კარგი, მოდი აბა. გავალ მე ხო? ხო, დღეს რომელზე მომაკითხავ? 6:30-ზე როგორც ყოველთვის. ანუ? გიორგი? აი, კაც რა. დიახ. ექვსიანი. ექვსიანთან რო იქნება დიდი ისარი და პატარა ისარი. ექვსი. აა, всё. მაგ დროს კაი, როგორ წყნარად ვიქნები. ხო, კარგად. კარგად ნახვამდის. არ დააგვიანებთ ხო დღეს? არა, ზუსტად 6:30-ზე, კი. გიორგი, მიდი ქროქსები ჩაიცვი და შეუერთდი ეხლა ბავშვებიც მოვლენ მალე. მიდი, ხელები დაიბანე. ერთად გამოვიცვი. ხო, კი, დავიბანე უკვე. დაბანილი გაქვს ხელი? ხო, მიდი აბა, ფრთხილად. მოდი. მობრძანდით. მოდი გია, მე ჩქარება, მოდი. გამარჯობა, გამარჯობა, მოხვედი გია. როგორ ხართ? კარგად, მადლობა. დღეს იცოდე 6-მდე ხარ და ბოლომდე უნდა შეჭამო ყველაფერი. კი, აუცილებლად, აუცილებლად. მომისმინე, ტანსაცმელი გამოიცვალე, თორე ეს ახლები დაგესვრება და ჩემი სახელი იქნება მერე. გამოვიცვლე ის ბუტერბროდი ხო გამიმზადა? კი, გაგიმზადა. სუპი ჭამე. ხო. არ გამაგიჟო, სუპი ჭამე. აუცილებლად. შეწვარ არ მიყვარს ის ხახვები რა. გია, იმ ხახვშიც ვიტამინია, ჩემო კარგო, ხო როგორ არა რა. გიხვეწებით რა, ხახვს არ ჭამს და წვნიანი რო გადავუწვროთ რა, თორე არ შეჭამს არაფერს დღეს. გადავყაროთ ხახვს. კი, გეხვეწებით. კარგი, არ ინერვიულო ჩემო კარგო, კი ბატონო. გია. გეხვეწები, 6-ზე გამიყვანე რა, იმიტომ რომ მე მეჩქარება ეხლა მოვალ. 6-ზე გამიყვანე, ანუ აუცილებლად ფეიქრებზე ვარ, წასასვლელი სამცხრიანში მანქანის ნაწილი მაქვს გამოსაცვლელი გოგასთან. კარგი. ხო, კარგი და 6-მდე ჭკვიანად იყავი, გია. გია, ჩუსტები გამოიცვალე და ისე, ხო იცი? კი, მას ეხავე აქ მაქვს ყველაფერი ჩემი გამოსაცვლელები გამოვიცვლე. მიდი. გეთამაშო გინდა? გამარჯობათ მაგული მასწავლებელო. მობრძანდით. მიშიკო, მიესალმე მაგული მასწავლებელო. გამარჯობა მიშიკო, როგორ ხარ? გამარჯობა. რაღაც განწყობა არ მომწონს. კარგად, მადლობა. რა ვიცი, დილიდან მუშაობდი, რაღაც საქმე მქონდა და. ხო არ გაბრაზებთ? არა, ჭკვიანი ბიჭე, დაგელაპარაკებით ცალკე მინდა საუბარი. მიდი მიშიკო ბიჭებთან. ხო, მშვიდობაა. აა, მაგული მასწავლებელო. მოდი აქეთ, მოდი აქეთ. რა არის იცით? დიახ, ხო. გუშინ ბაღიდან რომ მოვიდა, ძალიან რაღაცნაირად იყო მიშიკო და ყველას გვაგინა, ესეთი რაღაცები არ იცოდა და ბაღში ხო არ ისწავლა რაშია საქმე? მიშიკო? მიშიკო. ვაიმე, ტატალაშვილის ქმარს მოვკლავ. აი ზუსტად ვიცი რომ ეგ ასწავლიდა, იმიტომ რომ გუშინ რომ დომინოს თამაშობდნენ, აი მანდ შევესწარი მაგ ფაქტს, რომ რაღაცა ცოტა უწმაწური კი, მაგრამ ეს ცოლი რას მიკეთებს? კაცო, მიცე შენიშვნა, ხო უნდა მიაქციოს არა ყურადღება. მან სხვა ამბავია, ცოლი 10 წელია რაც ემიგრაციაშია წასული და ბებია ზრდის თვითონ. ვაიმე, მას მიხვდით, ეტყობა სადღაც გაეპარა ამ ბებიას. ეხლა რამდენი რამე მაპატიეთ ბოდიში არ ვიცოდი. არა, არა, ხო ხვდებით რას, მაგრამ მე დაველაპარაკები კი ბატონო და კიდე ერთი რაღაც საკითხი იცით რა არის? მიშიკოს შუა დღეს თუ გაუჭირდა ძილი, ეგრევე რემონტზე დაუწყეთ საუბარი და ორ წუთში ჩაეძინება. რომელი ბინის? ახალ ბინას რომ ახალ მუხიანის, აა მუხიანის, კი ბატონო, ანუ რემონტი. კი, კარგი, მიშიკო ჭკვიანად. ნახვამდის დიდი მადლობა. შორის ძალიან კარგი ბიჭია. ვაიმე დიდი მადლობა. დილობიანი. ნახვამდის. ნახვამდის კარგად. შაშია. მიშიკო ხელები დაიბანე? კი, მას რო შემოვედი. კაი, მე აქ ვიქნები ჭკვიანად. შენ როგორ რა ითამაშე შენ? აა, გამარჯობა, მოდი, რატო დააგვიანე? დამაგვიანდა. არ ეცალა ჩემ ცოლს და. აა, ბიჭებო, გაიცანით, ირაკლი არის თქვენი ახალი ჯგუფელი. გამარჯობა. გაუმარჯოს. ვა. მას ხო არ გეშლებათ ეს მართლა ბაგაბაღში უნდა დადიოდეს. კაცების ბაღში რა უნდა? მიშიკო, არ მეშლება. კი, მართალი ხარ, მაგრამ რა ვიცი, მეც ურჩიე შვილო, არ გინდა ჯერ ცოლი, პატარა ხარ, არ გინდა, მაგრამ აჰა, მოიყვანა ცოლი, არ დამიჯერა და ბაღშია თქვენთან ერთად. მიდი, ითამაშე, ჩუსტები ჩაიცვი და ითამაშე ბიჭებთან. თამაშობთ? მე არ ვათამაშებ. თამაშობ მე, თორე ამათმა რა იციან თამაში. აი, მაშინ მოგებულს მე ვხვდები, ძმა. ერთ წუთში თამაში არ იციან რას ქვია? აბა იცი თამაში თუ რა ეხა წეღან ჩარედუ გააგორე და ფანჯის ეს კარები აიღე ეხა რა ერთ საათი ითვლი რომ შაში 1 2 3 4 5. რა, შენ ბრმა ხო არ ხარ ძმაო, ჩარიდუ გავაგორე და ჩარიდუ ვითამაშე რა. ვინ არის ბიჭო ბრმა? ხო ვინა და შენ ძმაო აპარე ევნები ახალი მოსული ის. რა ბრმა ნორმალურ მე და შეგიჭამ მართლა სუფს შენთან ნახავ მერე რა შენ შეჭამე ძმაო მერე მარილი იმას რა რა იყო რა ხასიათი ხარ რა იყო რა ძმაო. ვინ არის ეს ბიჭო თო? რა ხდება კაცო, კიდე ჩხუბობთ თქვენ? არაფერი მას. მიშო რა არის? რა ჩარიდუ გაგიგორეო, არ გაგიგორებიაო მეუბნება და აბა ორივე კუთხეში ეხლა. რამდენჯერ მოგცეთ შენიშვნა კაცო? დროზე? მას ლუდით რო დავდგე ხო შეიძლება? დადე ლუდი და კუთხეში გია. აუ. რანაირად იქცევით თქვენ გამაგებინეთ კაცო? მოგესალმებით აღსაზრდელებო. გამარჯობა. მასწავლებელი, როგორ ბრძანდებით? კარგად, მადლობა. აბა ხართ მუსიკის აბა კი, მუსიკის გაკვეთილი, მუსიკის ხასიათზე. წინა გაკვეთილზე რაც ვისწავლეთ. ხო. კი, მას. აბა. ხო გახსოვს? აბა. მიდი აბა. მე რა მამღერებს უძიროზეცა ზამბახის ფერი. სიმაღლეზე პირი. ქუმილხის მღერი თუ სევდიანობ მაინც ამღერი. მის ამღერი წავიდა? ჩიტო გრიტო ჩიტო მარგალიტო და ვინ ურევს? გია. ჩიტო გრიტო ჩიტო მარგალიტო და რატო ურევ გია? რა გინდათ მას? შენ ხმა არ ამომიღია მას? მერე რატო არ მღერი შვილო, მუსიკის გაკვეთილია. ვერ მღერი მას. რატო? გია, ხმა მაღლა იმღერე. მოდი მისამღერიდან დავიწყოთ. მისამღერიდან რა. პირი სიმაღლეზე. ჩიტო გრიტო ჩიტო მარგალიტო და ჩიტო გრიტო ჩიტო მარგალიტო და ერთი მოდი. გია, რა შვები? მღერი მას. გია, ჩიტო გრიტოს და რა თმინდა გია? ჩიტო ბოლოს ეგრეა მას, ჩიტო გრიტო ჩიტო. რას უყურებ გია, გამაგებინე, რას უყურებ ამ ხელა ცოლიანი კაცი ხარ და მუსიკის მასწავლებლის დეკოლტესთან თავით რატო ხარ ჩაშვებული შვილო? ცოლს არ უთხრათ რა. არ უთხრა კი არა, მოვიდეს თან ერთივრად დაურეკო. გია, ხო იცი რომ ვეტყვია რა? ესა გია და ბავშვებო, მომისმინეთ, ეხლა ყველამ სახლში იმეცადინეთ და ხვალ დავიწყებთ ზეიმისთვის ახალი სიმღერის მომზადებას. წავედი, აბა დროებით სხვა კლასში და მე გავაცილე მარტო ხო არ წავა შენ რატო მოდივი? ეს უპიჭამე ბიჭო შენ ბიჭო რანაირად მესაუბრე შენ გია დაბრუნდი უკან. რა იყო ბიჭო შენ რა რა ხასიათი ხარ დღეს რა იყო? თავხედი ეს დასხით აბა. გაგიტეხავ თავს. გაგიჟებულები ხართ რა. პატარა ბავშვი იქ ნუ იქცევი თქვენ ცოლებს უნდა დაველაპარაკო ერთი. მიდი მიდი მალე რა მალე რა. აი ორი ჩარი. იგი ორი. შენ არ სვა? კი როგორ არა. გიორგი, მოდი აქ ჩემთან. რა ხდება პატივცემ? მოდი არ აქცე, მოდი. მოდი. რა ხდება? გიორგი, ეხლა მომისმინე შვილო. შენ ხო იცი მე როგორ პატივს ვცემ დედა შენს? როგორი განათლებული ჭკვიანი ბიჭი ხარ. კარგად აღზრდილი. მაგრამ ოთახში მაქვს კამერა დაყენებული. და ყველაფერი მოვისმინე, რასაც ლაპარაკობდი ჩემზე. რას ლაპარაკობდი? გიორგი, ეხლა არ მინდა შვილო, ყველაფერი ვნახე. რა და გიას ეუბნებოდი, რომ რა ზეიმის ფულს აგროვებს ეს ქალბატონი, ეს ძუძუებს დატყლა რჭულიო. ანუ ჩემზე ამბობ შვილო, მაგრამ არა, რას ბრძანებ? ქალბატონო მაგული მასწავლებელო რა. გეფიცებით მაგ გიამ უთქვა. რას ლაპარაკობ? ვნახე მე თვითონ ეხლა გიორგი და რას მიმტკიცებ, რა თქვა გიამ? არ მაგან თქვა რომ როგორ სამოტყლა რჭული აქვო ძუძუებიო თორე მე თქვენ როგორ და შენ რა უთხარი მერე? რავი მაგას რაც არა აქვს რა უნდა ჩამოეტყლა რჭულს რა. დაჯექი ეხლავე, დაჯექი წადი, ჭკვიანად შენ, ჭორიკანა ხარ შენ და მე დაველაპარაკები შენ ცოლს. მაგული მასწავლებელზე მაგ რა გათქმებინა ბიჭო. მოდი, მოდი რა. კაცობაზე დაგიწყეს. თქვენ ერთი კარგი მის გინდათ, რა ქვია. ხო, მე დავლევ არა, რა მე იცო დუსე თუ იყო, მოდი. ხო, ეხლავე დოდო. ეხლავე. ეხლავე. იცოცხლე ძმაო, იცოცხლე. აბა. წვნიანის დრო ავალაგოთ ნარდი. ხო, რა, გაწიე დომინო არ მინდა. აუ. ირაკლი შესთავაზეთ წამი? აუ არა არა არ მინდა მას, არ ჭამა არ მინდა. გია, მარტო ჭამაზე რო ფიქრობ, შეთავაზე. რა არის მეგობრობა? ეს არის მეგობრობა. აუ, დაჯექი. მევასება ეს. აუ, მაგარი მზარეულია ძმაო. რას ნიშნავს არ გევასება? გარბუშკა მომიტანე. რას ნიშნავს არ გევასება? არ მოგეყვანა ცოლი და გეჭამა ჰამბურგერი მაშინ. აუ. მიდი, ჭამე. ეხლავე. აუ, მაგარია. გამარჯობა. მზარეული. გამარჯობა თამარ. მიშიკოს გაყვანა მინდა ცოტა ადრე. რამე არაჩვეულებრივად გამოიყურებით. მიშიკო წვნიან სჭამს. მე კი ჭამ, რატო გამყავარ ადრე? სიურპრიზია, რა გჭირს? გავიგე, მაგრამ ჭამ საჭმელს. ხო, მე ნუ ჭამე, მიდი დაგელოდები. მორჩი კი ძალიან გემრიელი იყო უბრალოდ მზარე უცო უთხრათ ნიკას რომ მარილი ჩაგვიმატოს ხოლმე რა. მარილი არ არის ჯანსაღი, მიბრძანდი ახლა და ვიცით რასაც ვაკეთებ. სად მივდივართ? მაიმე. ახ! წავედით მიშო. ძალიან დიდი მადლობა. დაემშვიდობეთ. კარგად მიშიკო. კარგად მიშიკო. ხვალამდე საღამო. რა გატირებ შენ ცხარია? აუ ძალიან ცხარია მას რა მე. მობრძანდით. მოვედი გიორგი. გიორგი, მოგაკითხა მეუღლემ. მიბრძანდით. გიორგიც მიდის? აბა ხვალ დავამთავრებ მას. მიბრძანდით. გაჭმევს სახლში. ნახვამდის რამე არ დაგჭირთ ჩანთა. ხო. არა, არა, გარეთ მაქვს ყველაფერი. სხვათა შორის. ხო, დამელოდე. თქვენს მეუღლეს უთხარით ენა დაიმოკლოს, თორე ამოვაგლეჯავ ძირფესვიანად რა. დღეს გავუტარე და ვაპატიე რაღაცეები. რატო ქალბატონო მაგული რამე გითხრათ ისე? მითხრა? რა უნდა ეთქვა სახლში, რასაც ლაპარაკობ და რასაც ჭოროობ, ჩემზე ის მოაქვს ყველაფერი. არა, ეს არა. რას ამბობთ? როგორ გეკადრებათ? ჩვენ ოჯახში ყოველთვის ყველაფერი კარგი ითქმის და ძალიან გვიყვარხართ და პატივს გცემთ. პატივს მცემთ, ენას ამოვაგლეჯავ და თქვენ ცოტა გააკონტროლეთ ტექსტები რა უნდა ილაპარაკოთ პედაგოგზე. ნახვამდის გიორგი. მე მაპატიე. კარგად, მაგვალებო. კარგად იყავით. ბოლომდე დაამთავრე გიყურე. გიყიდე? მას რატო არ გადამიყურეთ? გია, ბოლომდე დაამთავრებ გიყურე. ხახლებია და უნდა ამოვარჩიო მაშინ და გადაიღე მერე ხახვი. კი, გაი კარებზე არიან, მას გადავიღებ. გადაიღე ხახვი. ბატონო მაგული. გამარჯობა. ირაკლი, დედა შენი მოვიდა. არა, დედა არ ვარ, მეუღლე ვარ. და მე ვიცი საყვარელო, უბრალოდ იმდენად არ შეეფერებით ერთმანეთს, რომ უნდა აღვნიშნო ეს ყველაფერი. მიდი. მე მგონი ცოტა უხერხულია. ირაკლი, ეს შენი ჩანთა. სხვათა შორის დღეს წვნიანი არ ჭამა ირაკლიმ. აუ, არ მიყვარს მას. ხო, ნუ არ ჭამს, არც სახლში არ ჭამს, იქ არ უყვარს. შენ ხო გიყვარს სამაგიეროდ წიწელის ხორცი? ანუ რას ნიშნავს? ნახვამდის წამო, წამო რა, თავი კარგად. კარგად იყავ. ბოლომდე დაასრულე მიდი. დაასრულე ბოლომდე. კი, მას. რაღაცეები მაქვს საქმე და მიდი. მიდი ბოლომდე. ითამაშე. ისა მას? რა არის? ჩემ ცოლს ხო არ დაურეკია? დარეკა გია წეღანმა მაგვიანდებაო და მალე მოვალო. რატო? ხო მშვიდობა? გია, ეტყობა სამსახურიდან არ უშვებენ და ცოტა დამაგვიანდებაო და მოვალო. დიდი ხანი, რამდენი ხანი დამაგვიანდებაო მას? გია, რა არის შვილო? გია. გიო, რა გჭირს შვილო, მოვა, აუცილებლად მოვა წეღან და დააგვიანებ ძალიან მე. ვაიმე გია, ალო, ჩემო პატარო, მოდი ნარდი ვითამაშოთ, გია, მოვა, მოვა, გეხვეწები რა. ვაიმეო, მოდი ჩამეხუტეო. აი, ამათ ღირს, აი ამათ ღირს აქ მუშაობა. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი, უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა.